სოფლიოში რო აიღო მარტივის ალბათ ხახვის სუპი იქნება ყველაზე მარტივებს შორის. ანუ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება ხახვის სუპში. აი კი რა, თვით ჟაკ პაპენის ნარი შეფებიც კი კლასიკურ ფრანგულ ვარიანტებში ხახვის და ნახაშის გარდა აფეთქებს არაფერს ახმარობენ. უნდა იღებენ ძალიან კაი ეფექტურ სუპს. მიუხედავად ისა რომ კლასიკურ ვარიანტში მხოლოდ გამოვიყენებ ყვითელ ან ხახვის ხოლმე, მე გამოვიყენებ სამ განსხვავებულ ხახვს. ვიხმარებ ყვითელს, ასევე თეთრს და ასევე შავს. შავით კლასიკურად მაინდა-მაინც აკეთებ ხოლმე, მაგრამ მაქვს რატო არა. ეს არის მარტივი კომფორტ სუპი, ასე ვთქვით რა. და ყველაზე ტრადიციული ვარიანტი კეთება მხოლოდ ხახვით, სტოკით და ნუ პური და ბრუელი როგორც ეგეთი. გვერდი ცოტა ძვირი ყველია საქართველოსთვის, იმიტომ მე ვიხმარ გაუდას და ასე ვიხმარ ედამს, რომ შეძლებით აფიღებს. კიდე დაგასხობული ფერტი არ აქვს. მაგრამ თუ გენდი გვერდი გააკეთეთ, თქვენ დიდი მნიშვნელობა არ აქვს. კლასიკურად ღვინოს არ უკეთებ, ხომ მე ოდნავ ღვინოს გავუკეთებ. შეიძლება გაკეთება შერიტი, შეიძლება გაკეთება შემაგრებული ღვინოები ზოგადად, პორტვეინის გამოყენებით შეიძლება. მე ვიხმარ კრახუნას, შალ თეთრინოს. შეგლეთ ხარ ნახარ ტკბილი თქვენზეა. ისე თქვა, ძალიან დიდი ვარიაცია აქვს, ნამეტანი მარტივი რეცეპტი იმისთვის, რომ აქ რამე გაგავართულოთ და რამე განსაკუთრებული მოგთხოვოთ. უბრალოდ ეს არის კარგი ზამთრის კომფორტული საკვები, ისე თქვა რა. ხახვს ჩამოვაჭრეთ როგორც თავს, ისე ბოლოს. ამ კერძზე ისე ბასიდან არ გაქვთ და კარგად დანიშნება არ იცით. გისამძიმრებთ, იმიტომ რომ პირილი დანის დაგავლება და ასე შემდეგ გარანტირებული არის. ვეცდები რომ ეს მინიმალური ძირო, მაგრამ ალბათ 1-2 ცნას მეც დავაყვე ამ კერძის გამო. იმისთვის რომ არ იტიროთ, ჩემი რჩევა რომ ყოველი ერთი ხახნახევრის მერე მასადზე გაატაროთ და ყავი, ცეცხლი, საშუალო 600 გრამ ხახვზე 1.80 გრამი კარაქი. 80 გრამ კარაქს 30 მილილიტრი ზეთუნის ზეთი. შეგვიძლია აძლევთ კარაქის ბომბი გაუღობას. ეხა არის ხანგრძლივი პროცესი ხახვის არომატიზაციის. ეს მეტად ოქროს ფერი. დაბილდეს. გემოგანევითაროს. აი გადამოვიდეთ, ხელი თრულია, სტაბილური ვარ, შეგვიძლია ხელი დამოუკიდეთ, მაგრამ ესეთი რაღაცა სახურე სოფლი კერძი, ამიტომ კარგად ცხიმში ამოვაოთ ხახვი ბოლომდე. ცხელი როა. გავითვალისწინოთ, დავიწყოთ ხელი, არა უშავს. თან ხელი თვიგზნობ. იმ ყველა ზემეთაც ხელ უსიამო ნაჭერს რომ მეც გამიპარა. როგორც არის კიდე ნაჭერები. ნუშა. ყოველდებით. ამას, ნუ დრო. დაახლოებით 20 წუთი მაინც თუ შეიძლება უკვე ეს ხახვი აქვს და რაღაც ტაბიდან უნდა აქტიური მორევა, რომ არ მიიწვას რა, იმიტომ კარამელიზაციის პროცესი იწყება. ტენი მიდის და შაქარი ეს ხახვი იწყებს კარამელიზაციას. ამიტომ რო ჩაქრება ეს ხახვი ტენი რო გაუვა, ერთფერეში გახდება ყველაფერი, მერე იწყებს მორევას, ოდნა მიწვა, მორევა მიწვა, მორევა სულ მაკოცეში და კარამელიზირდეს. ხახვი სუპი არ უნდა იყოს, სადაც არ იგზნობა ხახვის პეჩა საერთოდ რა. ანუ ისე დონეზე არ უნდა მიყვანოთ კარამელიზაცია, რომ მარმელადივით იყოს და გაქრეს, ასე ვთქვათ, ხახვის ტექსტურა საერთოდ. ამიტომ როცა აი ეს დონეზე მივა, მაგრამ მაინც აქვს მაშინ არჩნებული, გას მოუმატებთ და მუშაობთ მიწვაზე აქტიურზე უკვე რა. ოდნა მიწვას, მანამ ეს იწვება. მოდივართ. ებთ ღვინოს. თან ურევთ. ოდნა მიწვას. ჩემი რჩევა რომ პატულით იმუშაოთ და არა ხის ყოვზით, იმიტომ რომ უფრო ადვილად მოაშორებთ იმ წორ ადგილებს და ნაფოტებს. თან გავხსნით ღვინოს. აი, ოდნა მიმწვარე სადაც არის, ეგ ვიხარია, ყო ფერს ყიცვის. ოდნა მიიწვას, ოდნა გამოწევ ტაფას, გაზაწეული იქნება და დაახლოებით 100 მილილიტრ ღვინოს ეტაპობრივად ჩავამატებ შიგნით. მიმწვარ ადგილებს დასხმთ. თან დავთვალე.
გონი რაც არ უშალი იყოს როგორც ეს ვის მინუს კახუნა არის მაინც გონი შეადის შაქარი რაღაცაოდნობით ნატურალური ყურძნის ხო ამიტომ ყველა ვარიანტში ყოველი ღვინოს შემატების მერე კარამელიზაცია უფრო აქტიურად წავა ისევ გამოუწიეთ ერთ ხარეს და ველოდებით რომ აქეთ ხარეზე მიიწვას შაქარმა მიიწვა დავაშოთ ღვინო ამოურიეთ ღვინო მიიწვას ამოიღებს და ნელა ხახვეც ფერს იწვის ისევ მიიწვა ღვინი დავადეგლაზირეთ ამის არომატული კომპონენტები როგორც ეგეთ კლასიკურად არის ბექონდა რა იგივე ტიმიანი ცოცხალი ცინცხალი ბექონდა სამწუხაროდ თბილისში ხარეშეობა ამიტომ ალტერნატივა ძალიან მისაღები არის როზმარინიც შეგიძლიათ შალი ბექონდა რა ეხმაროთ მაგრამ შალი ბექონდა არის ფანტასტიკური მეჩვენია ცინცხალი ცოცხალი როზმარინი მიხმარო ამიტომ აი მასაში 6 ფოთო როზმარინს ჩავაგდებ ხოლმე და ხოლმე სულიად საკმარისი არომატისთვის ველოდებით მიწვას და ისევ ადაგლაზირებთ ოდესი და ჩქარებოთ და გემოს გასავითარებოთ თუ საკმარისი ტიპო არ გამოხშვა ხახმა შეგიძლიათ იხმაროთ შაქარიც ერთი რომ ციკვი მარტივად წააგდებს წინ პროცესს კარამელიზაციის მაგრამ ეხა არ შეჩქარება ამიტომ შაქრის გარეშე ვუშავთ მოკლედ ხახვის არის უკვე მუქი კერამის ფერზეა უკვე მისული რა აგარ დარჩევანი შეგიძლიათ ოდნა უფრო მძიმედ კარამელიზირებული გააკეთოთ ცოტა ხანი კიდე დააცალოთ ურიოთ და გააკეთოთ ყავისფერი მე მგონია რომ ეს ფერი ის ფერი რომელიც მე მინდა რომ იყოს მაგრამ ანუ ისევ დონეები განსხვავებული არსებობს რა ამიტომ ოდნა გადმოვდგავთ ცოტა ხანი ამას საკმარისი ცხიმი აქვს იმისთვის რომ ხა ოდნა ფხვილი დავამატოთ ა კლასიკურ ფრანგულში რომ წავიდეთ ოდნა ფხვილს დავამატებ იმდენი ცხიმია აქ რომ ფაქტობრივად 8 ადგილზევე გაკეთდება შიგნით შევიყვანოთ მე მეორე პოზიც. შეგიძლიათ მიმართოთ ჩვენი ნახარშების სტოკების ვიდეოს, რომელიმეს, რაღაც თან საქონლის ან ქათმის, უფრო კლასიკური არის ქათმის, მაგრამ საქონლის გამოყენებაც შეიძლება, რომ მუქფერს მოგცემთ სუპის. ამას ოდნავ ახლა მოხალავ. აქ მაგ 9.5 ლიტრი ქათმის ბულიონი. შეგიძლიათ იხმაროთ კუბიკიც უბრალოდ და წყალში გახსნათ, თუ ბევრი წვალება არ გინდათ, პრობლემა არ არის და დავასხით. ნახევარი ლიტრი სტოკი და წყალი გასათხელებლად. რა თქმა უნდა, სტოკსა ნახარში უკვე თავის მარილი აქვს. ჩვენი საკმაოდ მარილიანი იყო, გადაღებული იყო კარგად. ამიტომ ახლა იმ წამოვადუღებ. გასქოდება, მე გავათხელებ და ნახავ მარილიანობის პროცესში როგორი არის. ოდნა უზავ პიპილის მიქს. შე შემთხვევაში არ იყენებენ ხომ? მაგრამ რაც უდი წამოდგოთ ეს დავაგემოვნებთ უკვე ძალიან კარგი არის ერთხელ წამოდგოთ ეს მაინც რომ ქვემო გაასკლოს მასა და ოდნა გავათხელებ მერე ამასობაში ბაგეტი სიგზაზე ნაჭრები საცხობი პერგამენტი ბურპაკის სპრედს ვიხმარ ამ სპრედში არის რაფსის ზეთი გარეული არაკში ამიტომ ცხობას კარგად უძლებს გრილინგს ესე ვთქვათ თან მანამ დუხსო და წყალი ჩამატოთ სუპი უნდა იყოს სქელი მაგრამ არა პიურესავით დაწმუნდეს სიტყვა სპრედი ყოველას ცუდად აქვს დამახსოვრებული ესე ვთქვათ იმიტომ რომ ადრე სპრედები რო იყიდებოდა და ქონდა ხან შეგინთ ალმის სქემი ხან რაღაც თქვა ამაში რაფსის ზეთია დამატებული რომელიც აბსოლუტურად ჩანსაღი ზეთი არის შესანიშნავი და კარაქშებოდ გახსნის სხვა არაფერი არ არის დამატებული რეალურად ამიტომ ჯამთობის მხრივ ხარისხიანი სპრედი არაფერთ არ არის უარესი რამე კარაგზე ან ამ მაგვარზე ბოთ უფრო თერმომდგადი არის შედარებით ვიდრე ჩვეულებრივი კარაკი და თანაბრად ისმება პურზე ძალიან. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა სპრედი თანაბარი არ არის. ზოგი სპრედი არ არის ისეთი კარგი როგორც სხვები. ყოველ შეიძლება ეტიკეტზე შემოატრიალო და ნახოთ ხოლმე რისგან შედგება.
თუ რაფსი, ზეითუნი ან ზუმზირი ზეთი აქვს შეჩერეული, აბსოლუტურად მისაღებია ჯანმრთელობისთვის და კარგი არის. აქვე ფრიკოს გაუდა. 1 2 3 ნაჭერი ეს. 3 ნაჭერი ფრიკოს ედამი. რა თქმა უნდა გრუერით უფრო კარგი იქნება, მაგრამ ამითაც არაფერი ნაკლები არ არის. რეალურად იმიტომ რომ საქართველოსთან იშოვება მაგითო. და ვაგიანოთ ჩვენი ხალხის სუპს. ახო, ტექსტურა კარგია თუ არა? შესანიშნავი ტექსტურა აქვს. ვინის სიმჯერა წარადგინება, ხალხის დიდარი არის, ოზმარმენ თავის იქნა. და გადმოვიდოთ ჯამში. დაუწიოთ უღელს. ერთი ორი რეალურად ეს ძალიან დიდი პორციებია. ერთი ჩამჩა კლასიკურად მისაღებია ხოლმე. როგორც რამხელა ჭუჭელი მაქვს იმხელა პორციებს და ფეხა, რეალურად იმიტომ რომ დავუვაცხოთ. იგებთ ყველს. ყველასთან დავჭრიბოთ ესე. ერთი ორი ერთი ორი სამუდამოდ ყველი. ამას დებთ საცხობ პიპიტაზე. ცხელი ჰაერის გრილინგზე მაქვს ჩართული ჩემი ღუმელი 150 გრადუსზე. ბოშის ღუმელს აქვს გრილინგის ფუნქცია. ეჭვი მაქვს თვეობას წექნება. ეგეთი მაგარი არ არის იქნება მაინც და გავდო ღუმელში. და ვუდებით რომ ეს ყველი გადნეს, დაიბრაწოს და კერძად არის. მასა გამოცხა ყველი დადნა. ორი უნდა დაიბრაცა. ახლა მას ბოლო შეხებისთვის. ეს ახო სუპი. ძალიან ძალიან ცხელია. კი ძამი და გავსინჯო, მაგრამ ეს პურსო დებში ხახს იწოს ხვევიდან რა. ზემოთ დაბრაწული არის. ყველა დამდნარი და ძალიან ცხელია. მაინც და გავსინჯო. ძალიან ცხელია, მაგრამ ვერ ვიკავებ თავს. აი, მოდი. აკეთარი. გაჟღენთილი ხახვის წვნიანით რა. ეს ყველი, ეს პური. დაი, ამის ტექსტურას უყურეთ, აი ეს არის აუცნის ტექსტურა, რა სქელი, პლანტი ხახვი იგი სასიამოვნოებული. ძალიან ხელია. ძალიან ხელია. ძალიან კაი. რა თქმა უნდა, კულინარის წესია და ღვინითაც ამზადებ. ინგვინთვე მიირთმევ. ოჰ, ეს მინოს კრახუნა დიოდაჟდება ამ ყველაფერს. აცივი და იდეალური არის ეს ყველაფერი ამ ყველაფერს.